planeta istoriei ertertii qualaze upro metqveli tsegli. Kveqnis kultura, misi tsarsulis titkmis qoveli mnishnolovani movlena, gamarjveba tu damartsxeba. Kapiot da utqvara daisakheboda monetas. Monetebs shoris khelonebis namdvili nimushebits khudeba. Se saucunește ce înseamnă să-l tagăți oamdem, s-o plus polo dramdeni mecvagana și ce rebuta moneda. Maciori sa cartoloșis. Zvel colhăci. Colhuri verțului spulis de disidrul ismaniș nevelia, gamusahule vismotav se va ceaci de ugadraci. Hatrul de iustre vitei tol saru de psta vis tanadrul arcer tu tschor monetas. Colhuri tetris mschuli nominale vi tetra drachma da di drachma sul ramden mețali șemu cuciat gende. Sire nominale nahiva drachmiane vi. Atasobit aghmochenili kolkhetis mizashi. Am monetebze albat isqtaebebia gamosakhuli, romeltats taqvans tsemden zveli kolkhebi. Colhuri tetris mojra șețqda mesame saucuneshi chvens zaltagrits khonde. Am droidan kolkhetshi ise rogorts bev sva kveqanashi ijreba okhros puli Aleksandre Makedonelis gamosakhulerit. Am monetis surgze motapsebuli berdzunuli tsarzera gvamtsnobs kolkhetis ert-erti mepis Akis sakhels. Când s-au tăgrit schiom de pildă sau puneșii, romelu ta dachmare vit, colchetis martoloba chelși ceaigudo, Aristarchem. Misimoneta erta dertia romelzedați mohsene bulia colcheti. Erdzunul țarțăra se ikitheba, Aristarche, ma martveli colchetisa. Meiocse saucune cartulșii sasanuri iranis patonobis hanaigo. Cartulii monetat sparsului pulis haida zeicereboda. Vertsulis monetis ert mhares sasaneli shahia gamusahuli. Hovozurgze sparsului rtsmenis simbolo. Setsulis sakurtheelze. Holo juari romelis shahis mhartanalis tasmuli, guichvenepsrom moneta cartulie. Cartul damzerulobas am droisatvis ucă didi khnis istoria khonda. Damzerulobis uzvelesi tseglebi asomtavrulita shesrulebuli. Meekhse saukunidan asomtavruli tsarzelebi sakartveloshi mojril monetebis ganuqreli elementi gakhda. Monetis zeda natlshi ori kartuli asua gadabmuli. Ikitkheba kartlis ert-erti aris mtavris sakheli. Vakhtang. Stepanuzi sahelim mtliana da amotviprul monetaze. Esi Stepanuzia romlis elis mtavrobis dros ashenda kartuli khurot moțurobis shedevri, tsxetis juari. Tadzris kedelze shemoinakha reliefi Stepanuzis gamosakhulerit da asomtavruli tsarzerit. Male kartul monetaze tsetsxlis adgili sakurtkhvelze jvarma daigava. Monetaze juris gamosakhva politikuri mnishnolobis akti iqo. Kartulma monetam gansakutrebit mkapio eroonuli khasiati meate metertmete saukuneebshi miiqo.
როცა ქვეყანამ თავი დააღწია არაბთა ბატონობას და ერთ სახელმწიფოდ გაერთიანდა. დავით კუროპალატის მონეტის ორივე მხარეს მხოლოდ ქართული ასომთავრული წარწერები. გიორგი მეორის მიერ მოჭრილი ვერცხლის ფულის შუბლზე გამოხატულია ღვთისმშობელი. ზურგზე ასომთავრულით დაქარაგმებულია ქრისტე, ადიდე გიორგი, აფხაზთა და ქართველთა მეფე და სევასტოსი. დავით აღმაშენებლის უნიკალური სპილენძის მონეტა. ამ სახელოვანი მეფის დროს ქართველი ხალხი გადარჩა ფიზიკურ განადგურებას. შეძლო თავისი მიწების გაერთიანება და შემომტკიცება, რისთვისაც ხალხმა აღმაშენებელი უწოდა. მეთორმეტე საუკუნე და მეცამეტე საუკუნის დასაწყისი ფეოდალური საქართველოს პოლიტიკური და ეკონომიური ძლიერების ხანაა. საქართველო წინა აზიის ერთ-ერთი უდიდესი სახელმწიფო გახდა. ამ დროს საქართველოში, ისე როგორც სხვა ქვეყნებშიც, მხოლოდ სპილენძის მონეტა იჭრებოდა. ქართული ფული აღმოსავლეთის ბაზარზე ფართოდ გავიდა. ამიტომ გახდა უცილებელი არაბული ზეწერილის მოთავსება მონეტის ზურგზე. გიორგი მესამის მონეტის შუბლზე ქართული მხედრული ასოებით დაქარაგმებულია მისი სახელი: გიორგი. გიორგი მესამემ თავისი სრულიად ახალგაზრდა ასული თამარი თანამოსაყდრედ გამოაცხადა. ამ ისტორიულ ფაქტზე მონეტაც მეტყველებს. მის ერთ მხარეზე გიორგის სახელია დაქარაგმებული, მეორეზე კი თამარისა. სპილენძის მონეტაზე თამარ მეფის ხელრთვა. არასწორი ფორმით მოჭრილ მაშინდელ მონეტაზე სამი სიკი სანამეჭდია. თამარისა და მისი მეუღლის დავით სოსლანის მონეტა. შუაში გამოყვანილია ბაგრატიონთა საგვარეულო ნიშანი, რომელსაც შემდგომში შევხვდებით. თამარის შემდეგ საქართველოს განაგებდა მისი ვაჟი, გიორგი. მომეტებზე ლაშა გიორგი იხსენიება თამარის ძედ. განახლდა ვერცხლის ფულის მოჭრა. ამ მონეტის ზურგზე ორნამენტული ჩარჩოს ცენტრში იკითხება რუსუდანის მონოგრამა. მეცამეტე საუკუნის 30-იან წლებში ჩვენს ქვეყანას მონღოლთა ურდოები შემოესია. მონღოლებმა საქართველოს ტახტზე ერთბაშად ორი დავითი გაამეფეს: დავით ნარინი რუსუდანის ძე და დავით ულუ გიორგის ძე. ქართველი ხალხი შეუპოვრად ებრძოდა მონღოლებს. ორივე დავითმა იმერეთ შეაფარა თავი და მონეტაც ერთად მოჭრეს. მონეტაზე გამოსახულია ორივე დავითი, წარწერები მხოლოდ ქართულია. ქართულმა მონეტა მერონული სახე მე-14 საუკუნემდე შეინარჩუნა. დემეტრე თავდადებულის მონეტაზე იგივე საგვარეულო ნიშანია, რომელიც ადრეც გვხვდებოდა. გარეშემტრების გაუთავებელმა შემოსევებმა და შინაფეოდალურმა ბრძოლებმა ჩვენს ქვეყანას აუნაზღაურებელი ზიანი მიაყენა. მე-15 საუკუნეში საქართველო რამდენიმე ცალკეულ სამეფო სამთავროდ დაიშალა.
ქვეყნის ეკონომიური და კულტურული დაქვეითება აშკარად დაეთყო მე-16 საუკუნეებში მოჭრილ მონეტების მხატვრულ და ტექნიკურ შესრულების დონეს. ქვეყნის დაშლის მაუწყებელია ცალკეული ფეოდალების მიერ საკუთარი მონეტის მოჭრა. სამეგრელოს მთავრის ვამეყ დადიანის ვერცხლის მონეტა. მე-15 საუკუნეში სამცხის სათაბაგი ყვარყვარე ჭრის საკუთარ ვერცხლის მონეტას. იმერეთის სამეფოშიც იჭრებოდა ვერცხლის ფული. მიუხედავად ზნეობრებისა, მე-17 საუკუნეების თბილისში მაინც იგრძნობოდა აღმოსავლეთის დიდი ქალაქის მჩქეფარე მაჯისცემა. ფრანგი მოგზაურის შარდენის თქმით, თბილისი აღმოსავლეთის ერთ-ერთი ულამაზეს ქალაქია, ჭიდროდ დასახლებული. თბილისში უფრო მეტ უცხოელ შეხვდებით, ვიდრე სხვაგან. აქ გაჩაღებულია გაცხოელებული ვაჭრობა. თბილისში იჭრებოდა სპილენძის საქალაქო მონეტა. სპასული წარწერები გვაუწყებენ მოჭრის თარიღსა და ადგილს. მონეტების შუბზე სხვადასხვა ცხოველებია გამოსახული. მე-18 საუკუნის დასაწყისიდან თბილურ მონეტებზე ქართული მხედრული წარწერები ჩნდება. აღნიშნულია მეფეთა და მართველთა სახელები. ერეკლე მეორის შაურიანზე წარწერა ასომთავრულითაა შესრულებული. შუბზე კი გამოსახულია ბაგრატიონთა გერბი. 1783 წელს გეორგიევსკში ხელი მოაწერეს ტრაქტატს, რომლის ძალითაც ქართლ-კახეთის სამეფო რუსეთის მფარველობის ქვეშ შევიდა. ამ ფაქტის აღსანიშნავად ერეკლეს ფულზე ჩნდება ორთავიანი არწივი, რუსეთის გერბი. საქართველოს რუსეთთან შეერთების შემდეგ თბილისში იჭრებოდა 6 ნომინალის მონეტა: სპილენძის, ორკაპიკიანი, კაპიკიანი, ნახევარკაპიკიანი, ვერცხლის, ორაბაზიანი, აბაზიანი, ორშაურიანი. უკანასკნელი ლითონის მონეტა თბილისში 1833 წელს მოიჭრა. თუ გავიხსენებთ პირველი ქართული მონეტის მოჭრის თარიღს, მე-6 საუკუნის ჩვენ წელთაღრიცხვამდე, ფულის მოჭრის ისტორია საქართველოში 25 საუკუნეს ითვლის.